ოკეი. მგონი დადგა ცოტა მეტი გულახდილობის დრო და სიყვარულის. სიყვარულის? ოკეი. Here's another song that's getting a lot of play. Everybody seems to like it very much. როგორ მინდა გათქმევინო, მე შენ მიყვარხარ, მაგრამ თამაშობ იმას, ვინც არ ხარ. მედიდური თვითკმაყოფილი ცოტა სვეტს კი, უშენოდ მძულს ყოველი წამი, წუთი, დღეც კი. როგორ მინდა გათქმევინო, მე შენ მიყვარხარ, მაგრამ ამ სიტყვებამდე ვერა და ვერ მიმყავხარ. თუმცა ჩემი დანახვა გამადიდებლიდაც გაგიჭირდება, ან ჩემი დანახვა საერთოდ რაში გჭირდება? რამდენი ჩემნაირი უბედური ოცნებობს შენზე ერთზე, შენ ვითომც არაფერი შემომხედავ თვალს აბარებ გვერდზე. მძულს ყველა ვისთანაც ატარებ დღეებს, კვირებს, რატომ მომგონს ეს გრძნობა დღემდე მაკვირვებს? ყველას უყვარხარ, შენ ვინ გიყვარს ნეტა? ასეთ ვინმეს ნუ თუ იტევს ეს პლანეტა. შენზე გიждდებიან, შენ ვიზდე გიждდები, აბა? ვისთან შეგიძლია შენ სევდაზე საუბარი გააბა? იცი, მე არ მყავს არც X5 არც ML-ი. ხო ვიცი ვარ უბანძესი თაყვანის მცემელი, მაგრამ არ ვაპირებ სხვებივით ყალბად დავიკრიჭო, რომ შემომხედო, თმებიც მათსავით გავიკრიჭო. Yeah, თუმცა ვიცი მათზე შენ ჩემსავით გერევა გული, არ გინდა ვიღაც ქული, არაა გასაგებად რთული. შენ გინდა ერთი ადამიანისგან ერთი ნამდვილი წამი, რომ მოგწიმდოს თვალზე ნამი, დაგიწყნაროს გულში ცუნამი, რომ აფეთქდე მის მკლავში, შენი სიყალბე საბოლოოდ ჩააწვინოს საფლავში, ვისთანაც იტყვი რომ ამდენი თამაში გძულს, რომ ყველა შენი თაყვანისმცემელი გავს იდიოტს სრულს, რომ ტირილი გინდა ამდენი სიცილი ამოვიდა ყელში, საჩუქარი კი არა ადამიანის ხელი გინდა გედოს ლამაზ ხელში, გიცნობ, ნუ თამაშობ იმას ვინც არ ხარ, როგორ მინდა გათქმევინო, მე შენ მიყვარხარ. გინდა გითხრა ვიგრძენი მე რაც, შენზე წერაც, მზერაც, მღერაც, მაგიჟებს ჯერაც, მოსვენებას ვკარგავ, გაგიხსენებ რამდენჯერაც. რამდენჯერაც. გინდა გითხრა ვიგრძენი მე რაც, შენზე წერაც, მზერაც, მღერაც, მაგიჟებს ჯერაც, მოსვენებას ვკარგავ, გაგიხსენებ რამდენჯერაც. Yeah. შეიძლება ხვდები ეს სიმღერა შენზეა და ეს გაცინებს, რადგან სახლამდე კიდევ ერთი თაყვანისმცემელი გაცილებს, ეს გამცირებს, რადგან მათგან არც ერთია შენი ტოლი. მილიარდობით სიტყვებს ამბობენ აზრი ნოლი. შენ უბრალოდ მოგწონს მართვის თავგზის არევა, ერთი შეხედვით შეგიძლია ჩვენს ცხოვრებაში ჩარევა. საბედისწერო მზერა სილამაზე არსება, ყველა შენზე შეყვარებული უიმედობით ითარსება. მერე ვფიქრობ, იქნებ მართლა ხარ თვითკმაყოფილი სვეტსკი, ვისი აზრითაც უფერულია მზეც კი. იქნებ არაფრით გამოირჩევი სხვა ლამაზი ნაშებისგან, მხოლოდ კომპლიმენტს და ფულს რომ ელიან ვაჟებისგან. იქნებ უბრალოდ ქვის ქანდაკება ადამიანი მეგონა, იქნებ ტყუილად უსმენდი სიტყვა რომ გამეგონა. იქნებ, ასეთი იქნებ კიდე ბევრი იქნება, ვიცი არ გამიჭირდება არც ერთი მათგანის მიგნება. Yeah, იცი? ბოლო დროს ბევრს ფიქრობ ამაზე, ბევრია ლამაზი, ცოტას აქვს სილამაზე. ბრმაც რომ იყო გეტყოდი ხარ მშვენება, ამის დასანახად არ მჭირდება ლამაზი სახის ჩვენება, მაგრამ შენ ჯერად იდიოტები გახვევია გარს, ვერ გრძნობ მათი ნაჩუქარი ვარდებიც კი ყარს. ყველას რაღაც უნდა შენგან არაფერს იძლევიან ნაცვლად, მიგჩნევენ უსურვო ბრილიანტის მარცვლად. როდესაც თვალებს დაბლახი შეგრძნებაა დიდებული, ასეთი ძლიერი უცებ ხდები დაუცველი მორიდებული, ან როცა ტუშები გადაწყვეტენ რომ ბაგეები დახურონ, რა უნდა გაჩუქონ იდიოტებმა მათი შეხება რომ დაიმსახურონ. იმედია გამოფხიზლდები ოდესმე, მინდა იმედი მქონდეს მე, შენგან მარტო სულ თქვა მინდა მესმოდეს მე. დაგთხოვ, ნუ თამაშობ იმას ვინც არ ხარ, როგორ მინდა გათქმევინო მე შენ მიყვარხარ. ოკეი, მე მოვრჩი. ეხლა შენზეა.